მოგესალმებით, მე ახლა ვისაუბრებ ქართველების კიდევ ერთ-ერთ პრობლემაზე, ერთადერთზე არა, ნარცისიზმზე. სანამ ამ თემაზე დავიწყებდე საუბარს, გეტყვით, რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. ვინც აქტიურად მადევნებთ თვალს და უყურებთ ჩემ ვიდეოებს, მე ბევრჯერ გამიკრიტიკებია ქართველები მათი ცნობიერების გამო, საბჭოთა აზროვნების გამო, რელიგიურები რომ არიან, აზროვნება რომ უჭირთ, განსხვავებული აზრის აღქმა რომ არ შეუძლიათ, ყველაფერს რაღაცა თავისებურად რომ უყურებენ და ფაქტებს რომ ყურადღებას არ აქცევენ და ასე შემდეგ. ანუ ბევრჯერ გამიკრიტიკებია ქართველები და ბევრჯერ ამიხსნია, რატომ არის ერი ამ დღეში და რატომ ვერ ვითარდება ეს ქვეყანა. ბევრჯერ ამიხსენე, მაგრამ მე არ მიხსენებია აქამდე ნარცისიზმი. მე ახლა ყვლევა არ ჩამიტარებია, არც არავის არ ჩაუტარებია ამაზე, თუ რამდენი პროცენტი არის საქართველოში ნარცისი. მაგრამ ლოგიკურად რომ შევხედოთ, თუ თქვენ იცით ქართველების ფსიქოლოგია, ქართველების ცნობიერება და იცნობთ ხალხს, თქვენ გამოიტანთ დასკვნას, რომ საქართველოში არის ბევრი ნარცისი და თუ იცით რა თქმა უნდა ნარცისიზმის მნიშვნელობა. ვისაუბროთ ნარცისიზმზე, ანუ რა არის ეს ნარცისიზმი, საიდან მოდის და რა მახასიათებლებით გამოირჩევენ ნარცისები. ნარცისი მოდის ბერძნული მითოლოგიიდან ეს სიტყვა და თვითონ ნარცისიც იყო ესეთი პერსონაჟი, რომელსაც არავინ არ უყვარდა, საერთოდ არავინ არ უყვარდა და ერთ დღესაც აუსთან იყო ახლოს და აუსში დაინახავს საკუთარ ჩრდილს და ეს საკუთარი ჩრდილი შეუყვარდება მას. ანუ და აქედან წამოვიდა ტერმინი ნარცისიზმი. ანუ ნარცისი ნიშნავს ისეთ ადამიანს, რომელსაც საკუთარი თავი ყველაზე მეტად უყვარს. ფსიქოლოგიაში უკვე ეს პიროვნულ აშლილობად არის მიჩნეული, დღეს უკვე პიროვნული აშლილობა არის ნარცისიზმი. მაგრამ არსებობს ზომიერი ნარცისიზმი და რადიკალური ნარცისიზმი. როგორც წესი, რადიკალური ნარცისიზმით ვინც გამოირჩევა, ნუ იმ ადამიანთან პრაქტიკულად შეუძლებელია ურთიერთობა. რა მახასიათებლებით გამოირჩევენ ნარცისები? ნარცისებს გონიათ, რომ ყველაზე საუკეთესონი არიან, ყველაზე მაგრები, ყველაზე ჭკვიანები, ყველაზე ლამაზები და ყველაზე გამორჩეულები. მათ მოსწონთ, რომ არიან ყურადღების ცენტრში, რომ აქებენ ხშირად, აი ეს ყველაფერი მოსწონთ და ყოველთვის მასზე რომ საუბრობენ. ანუ ყველაფერი მის გარშემო რომ ტრიალებს, ეს მოსწონთ ნარცისებს. ასევე მათ მოსწონთ და ხშირად აკეთებენ ამას სხვა ადამიანებით მანიპულირებას. სხვა ადამიანების გამოყენება მათ უნდათ და აკეთებენ კიდევაც, იმიტომ რომ თავიანთი თავი გონიათ ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე მათ სურთ, რომ ისეთ ხალხთან ჰქონდეთ ურთიერთობა, რომლებსაც აქვთ მაღალი სტატუსი. აი ამით გამოირჩევიან ნარცისები. ეს ბავშვობიდან ყალიბდება, მაგრამ აი საიდან მოდის, ანუ რატომ ხდებიან ნარცისები? Ну, ეს ფსიქოლოგიაში დამტკიცებული არ არის, რომ აი ნარცისები იმიტომ ხდებიან, რომ აი ეს და ეს. აუ, ბევრი ვერსია არსებობს, მაგრამ დამტკიცებული არ არის. მკურნალობის მეთოდიც კი ფაქტიურად არ არსებობს ამაზე, აი როგორ უნდა განიკურნოს ნარცისი ადამიანი? არ არის. მეცნიერებაში, კონკრეტულად ფსიქოლოგიაში აღმოჩენილი არ არის ამის წამალი, აი როგორ უნდა განიკურნოს ნარცისი ადამიანი. საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი არის ნარცისი. რაში გამოიხატება ეს? თითქმის ყველა ადამიანს ამ ქვეყანაში უნდა უფროსობა. ყველას გონია თავიანთი თავი მაგარი, გამორჩეული, განსაკუთრებული, ყველას მოსწონს ქება. აი დაუკვირდით, ქართველებს განსაკუთრებით მოსწონთ ქება. Ну, ნებისმიერ ერში იპოვე ახლა ხალხს, რა თქმა უნდა, რომელ ადამიანსაც ქება მოსწონს. ეს რაღაცა ძალიან ადამიანურია, მაგრამ საქართველოში განსაკუთრებით მოსწონთ ქება. შენ თუ ადამიანს აქებ, ის ადამიანი უკვე შენს მიმართ კარგად არის განწყობილი. ანუ თავარია აქო. ანუ ქართველის გულის მოგება თუ გინდა თქვენ, უნდა აქოთ. აი ეს არის ძალიან მარტივი. აი თუ გინდათ, რომ აი ადამიანის გული მოიგოთ, უნდა აქოთ. ანუ კრიტიკულად არ უნდა იყოთ განწყობილი. თუ თქვენ ხართ კრიტიკულად განწყობილი, ეს ადამიანი გიძულებს. აი ესეთია ქართული ნარცისიც, ეგეთი არის. ნარცისს როცა აკრიტიკებ და უსმევ ხალხს, რომ იცი რა, შენ ესეთი ხარ და ესეთი, არ სიამოვნებს ნარცისს. ქართული ადამიანიც ეგრე არის, ტიპური ქართულიც ეგრე არის. როცა შენ აკრიტიკებ მას, არ სიამოვნებს.
საქართველოში ბევრ ადამიანს თავიანთი თავი გონიათ განსაკუთრებული განსხვავებული და ყველაფერზე პასუხი აქვთ. აი იშვიათია ისეთი ადამიანი მართლაც, რომ თქვას რომ უბრალოდ არ ვიცი. ამ ქვეყანაში არ ვიცის თქმა, ავი ტეხავს. უთხდებათ რომ აი რაღაც საკითხებზე თქვან არ ვიცი. ან ყველაფერი იცია, ნებისმიერი თემა ეს იქნება პოლიტიკა, სპორტი, ხელოვნება, მეცნიერება, ეკონომიკა, აი ნებისმიერ თემაზე დაგელაპარაკება ქართველი. ნებისმიერ თემაზე. ანუ სიტყვა არ ვიცი, მას არ შეუძლია რო თქვას. იმიტომ რომ რო თქვას არ ვიცი, მას გონია რომ რაღაც შთაბეჭდილება დაგეკარგება შენი მასზე. ან ნარცისიზმიდან გამომდინარეობს ეს, რომ მას უნდა რომ იყოს განსაკუთრებული, განსხვავებული და რეპუტაცია არ უნდა რომ შეელახოს ადამიანების თვალში. რა სიტყვის ხალხი? იმიტომ აქვს ესეთი აზროვნება, რომ აუ რატო ფიქრობენ ეს, რომ აი ხალხი რა სიტყვის? რეპუტაცია არ უნდათ რომ შეელახოთ, იმიტომ რომ უნდათ რომ აი კარგ ტიპებად ჩანდნენ საზოგადოებაში. და ეს არის დიდი პრობლემა. მოსახლეობა, როცა არის უმრავლესობა ნარცისი, ნუ ჩემი აზრით, რთული არის ამ ხალხმა წესიერი ქვეყანა შექმნა და დემოკრატიული ქვეყანა შექმნა. ანუ ყველას უფროსობა რომ უნდა, ეს იქნება რავი მუშა, მოლარე ხალხი, შეურაცხყოფას არ აკეთებ ამ ხალხს. უბრალოდ სიტყვაზე რა, ვიღაც არის მუშა, ვიღაც არის გლეხი, ვიღაც არის რავი მოლარე, ვიღაც არის მეზო, ან ყველას უფროსობა რომ უნდა, აი ეს ქმნის პრობლემას ქვეყანაში. ყველას ბრძენი გონია თავიანთი თავი და ყველას მაგარი ტიპები გონია საკუთარი თავი. აქ ეხავს კიდევაც, აი მუშა რო არის ადამიანი, რა საზოგადოებაში ეხავს. არი კი დღემდე არის ეს. არავინ არ თქვას რომ არ ეხავს. მუშობა და გლეხობა. როგორ არ ეხავს? აი გლეხი სიამაყით ვერ იძახის რომ გლეხია. მუშა სიამაყით ამ ქვეყანაში ვერ იძახის რომ მუშა არის. ანუ იშვიათია ხო ესეთი შემთხვევები. იმიტომ რატო არის ეს? იმიტომ რომ თავი მას გონია ძალიან მაგარი, განსაკუთრებული და ასე შემდეგ. ნუ ესე არის. და ამ ქვეყანაში ეს არის ერთ-ერთი პრობლემა. იმიტომაც აქვთ სულ დაჭმა ერთმანეთში. აი, ყונה დაისვას კითხვა, რატომ ვერ იტარენ ქართველები ერთმანეთს? რატომ ჩხუბობენ სულ? ნებისმიერ სფეროში, განსაკუთრებით პოლიტიკაში. იმიტომ რომ ყველას პირველობა უნდა. ქვეყანაში სადაც ყოველას პირველობა უნდა, ის ქვეყანა რთული წარმოსადგენია აშენდეს, ხო? მაშინ ხალხი უნდა შეიცვალოს. ხალხი უნდა შეიცვალოს, ცნობიერება უნდა შეეცვალოთ. აი ეს ხალხი რა ხალხიც არის? ეს ხალხი ამ ქვეყანას ვერ აშენებს. აი გამორიცხულია. ყოველას პირველობა უნდა. ეს პოლიტიკაში ძალიან კარგად ჩანს. ეს იქნება 1%-იანი პარტია, 10%-იანი, 20%-იანი, 40%-იანი, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ყოველას პირველობა უნდა. აი რატო ვერ შეთანხმდა ოპოზიცია? თავიდან ხო ყველა ერთად იყო გოცნების წინააღმდეგ. რატო ვერ შეთანხმდა? იმიტომ რომ ყველას პიროლობა უნდა. ანუ ხშირად განხეთქილება ქართველებში ეგ არის. ყველას პიროლობა უნდა. აი ზვიად გამსაურდეს პერიოდიც რომ გავიხსენოთ. რატომ ვერ შეთანხმდნენ ზვიადი, კიტოვანი და ეს ხალხი? პიროლობა უნდა და ყველას. ეს არის პრობლემა. რომ აი ქართულმა არ იცის ის რომ ანუ ყველა პირველი ვერ იქნება. ყველა რავი პროფესორი ვერ იქნება. ყველა პრეზიდენტი ვერ იქნება. აი ეს უნდა ჩაიდოს თავში. ეს ნარცისიზმი უნდა ამოიღოს თავიდან. ყველა მაგარი ტიპი ვერ იქნება. ანუ ბუნების კანონები ამას არ იძლევა. ყველა ძლიერი ვერ იქნება. არსებობენ ძლიერები, არსებობენ სუსტები. სუსტი რო ითხოს ძლიერთან თანასწორობას, აი ეს ქმნის პრობლემას. ნამდვილად ქმნის ეს პრობლემას. კანონის წინაშე ყველა თანასწორია, მაგრამ მე სხვა რაღაცებს გულისხმობ. მუშა რო ითხოს უფროსობას, აი ეს არის პრობლემა. რაღაცა 1%-იანი პოლიტიკოსი რომ ითხოს პრეზიდენტობას და პრემიერ-მინისტრობას, აი ეს არის ქართველების პრობლემა და დღემდე იმიტომაც აქვთ დავა ერთმანეთში. ნარცისიზმი საქართველოს ეროვნული პრობლემაა. რატომღაც არავის არ ჩაუტარებია ამაზე კვლევა. ანუ ხო შეგიძლიათ ანუ ჩაატაროთ კვლევა, გამოკითხოთ საზოგადოების წევრები და დაადგინოთ, რომ ის ადამიანი არის თუ არა ნარცისი. ძალიან მარტივია 10 კითხვა რომ თავუსვათ თქვენ ადამიანს, თქვენ გაიგებთ თუ გულწრფელად გაგცემთ რა თქმა უნდა პასუხს. გაიგებთ ეს ადამიანი ნარცისი არის თუ არა. ამ ქვეყანაში მე ვისაც ვიცნობ, რასაც ვაკვირდები,
მოსახლეობის დიდი უმრავლესობა არის ნარცისი. მათ სიამონებს საკუთარ თავზე საუბარი, საკუთარ პრობლემებზე საუბარი, პირადი მიზნების გამო ყველაფერს აკეთებენ, ანუ პირადი გრძნობების გამო აზროვნებენ ვიწრო წრეში. სიამონებ თქება, გამუდმებით თქება, საშინლად არ სიამონებ კრიტიკა. სულ მათზე უნდა საუბრობდეთ, ყველას პირველობა უნდა, ანუ ყველა კომპონენტს აკმაყოფილებენ. ნარცისიზმის, ანუ ნარცისს რაც ჭირს, ყველა კომპონენტს აკმაყოფილებენ. ყველას ამ ქვეყანაში ყველას თავი ანთითავი მაგარი გონია, ყველა პროფესორია, ყველამ ყველაფერი იცის. აი იშვიათია ესეთი ადამიანი, ვინც იტყვის, რომ აი მე არაფერი არ ვიცი. აი სერიოზულად ჩამთელი ადამიანი, როცა იტყვის ესეთ რაღაცას, რომ მე არაფერი არ ვიცი. აი მართლაც იშვიათია. ნარცისიზმი ფსიქოლოგიაში უკვე არის პიროვნების აშლილობა. ანუ ჩამრთელი ადამიანი არ არის ის. ეხა ფსიქიკური დაავადება ეს არ არის, მაგრამ პიროვნების აშლილობა ნამდვილად არის. ანუ ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ ის, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა სჭირს პიროვნების აშლილობა. ჩვენთან ფსიქოლოგია არ არის განვითარებული, შესაბამისად ამაზე არ საუბრობენ. რომ მოსახლეობის უმრავლესობას მართლაც ჭირს პიროვნების აშლილობა. სიამაყე, ანუ განსხვავდება, ანუ ბევრს უთქვია, რომ აი ქართველები ჩვენ ვართ ამაყები. ნუ ეს არის უაზრო სიამაყე. რო არ გიამაყება და ამაყობ. აი რაღაცა ჯიბეში ლარიც რო არ გიდევს და რო ამაყობ. აი ეს უაზრო სიამაყეა, ხო? რაღაცა სახლი რო არა გაქვს, მიწა რო არა გაქვს და რაღაცა ქართული მიწით რო ამაყობ, რომელიც შენ არ გეკუთვნის. აი ეს არის სიამაყე ქართული. რაღაც შენი სახლი არ არის, შენი მიწა არ არის, რაღაცა მთავრობის არის 80% ქონების და შერითი ამაყობ არ ვიცი. მთავრობა რო ფლატოობს, მაგით ამაყობ და თავზე რო გაზის მთავრობა, მაგით უნდა იამაყო? რა არის აქ სიამაყე? ნუ არ ვიცი. ასე რომ კომუნისტურ საბჭოურ ცნობიერებასთან ერთად, საპატრიარქოს გავლენასთან ერთად, მართლმადიდებლობის გავლენასთან ერთად, რელიგიასთან ერთად, ნარცისიზმიც საქართველოში არის პრობლემა. ქართველები თუ გაითავისებენ იმას, რომ თვითონ არიან ნარცისები და რაღაცნაირად შეეცადონ, რომ გამოსწორდნენ, ანუ ისწავლონ იმის აღიარება, რომ რაღაცა თუ არ იცი, უნდა თქვა რომ არ იცი, ამის აღიარება უნდა ისწავლო, ყველა უფროსი ვერ იქნება, ყველა ძლიერი ვერ იქნება, ყველა პირველი ვერ იქნება. აი ეს უნდა ისწავლოს და ქართულს არ უნდა უტყდებოდეს ის, რომ მუშა არის და არ არის პროფესორი და არ არის პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი. აი ეს არ უნდა უტყდებოდეს, უნდა აღიაროს ეს ყველაფერი. და აქამდე როცა მივა ეს ქვეყანა, აი ამ დონემდე, ჩემს მაშინ დაიწყება ქვეყნის განვითარება. მარტო სისტემის შეცვლაზე არ არის, არ დაიყვანება ეს ყველაფერი. ეს სისტემა ვინ უნდა შეცვალოს? ხალხმა, ხო? მთავრობამ უნდა შეცვალოს, ხო? ხალხმა უნდა შეცვალოს, ხო? თუ ხალხი არ შეიცვალა, აბა არც მთავრობა არ შეიცვლება. ანუ ხალხში გვჭირდება ჩვენ ცვლილებები, თუ გინდა ეს ქვეყანა განვითარდეს. იმიტომ რომ ფაქტი ამათ როგორ ცნობიერებაც აქვთ, აი ეს ქვეყანა ამით ვერ ვითარდება. ასე რომ ხალხი უნდა შეიცვალოს უკეთესობისკენ, რა თქმა უნდა. ამით დავასრულე ეს ვიდეო. მე მგონი მიმიხვდით, რაზეც საუბრობდი. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. შემდეგ ვიდეომდე.